მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ G2G და დღეს ჩვენ გვექნება ძალიან მაგარი unboxing-ი, ნახეთ რა მაგარი რაღაცა არის და დადგა ის დრო, რომელსაც სულ მოუთმენლად ველოდით, გამოვიწონე ვებკამერა, ძალიან მაგარი ფასტაკლება იყო. ეს ვებკამერა არის თემურ გვარაძის, რომელიც აქვს ზუსტად ისეთი და სწორედ მან მირჩია, მან გატესტა როგორი არის, აქვს ძალიან მაგარი ფუნქცია სტრიმებისთვის, ანუ უკანა background-ს ჭრის საერთოდ, ანუ replacement-ი აქვს, არის 1080p-ში 30 FPS აძლევს, მაგრამ არ ჭირდება 1080p, 720p-ში 60 FPS იძლევა ძალიან მაგრად და ეს არის ყველაზე ბიუჯეტური ვებკამერა, რომელიც არის სტრიმებისთვის და ასევე გეიმინგისთვის, ეს არის ძალიან მაგარი და მოდით, ეხლა მე თქვენთან ერთად გავხსნი ესეთია რაღაცა, ჯერ არ გამიხსნია და თქვენ შეგინახეთ და ორით ასეთი ამხელა დიდი მაკრატელით გავჭრათ. მედია რაღაც საჭირო შნურს არ მოვაჭრი ამ კამერაზე რაღაცა. შევხედოთ როგორი იქნება. სხვათა შორის unboxing-ის ვიდეოს ესე პირველად ვიღებ. აქ რამე ხო არ მოვჭერით ისეთი არა. ასეთი კაცუნა იმაში დევს და იცავს. და ნახე რა პატარა არის, ბიჭო, ნახე პატარა და მუშაო, შეხედეთ. Logitech. შეხედეთ, თუ სწორად ვამბობ არ ვიცი. კი, Logitech-ის კამერა არის ყველაზე კარგი, მოკლედ. ამ ფასად, რა თქმა უნდა, C922X Pro Streaming webcamera. რომლის გახსნასაც ეხლავე შემოგთავაზებ. აქ ინფორმაციები უწერია, რომ Full HD 1080p-ზე 30 FPS იძლევა, 720p-ზე 60 FPS, background-ს ნახეთ, background-ს აშორებსო, ამას გვეუბნება და პატარა შუქსაც იძლევა, ნახე, automatic low light correction. ანუ განათებების კორექციებს აკეთებს მოკლედ რა. და მოდი პირდაპირ გავხსნათ. ეს წესით პატარათი რაღაც სკოჩი თუ ლეიკოა და მეგობრებო, აუცილებლად დამიწერეთ, ვისაც გინდათ, რომ სტრიმები გავაკეთო აი ამ კამერით, რა თქმა უნდა გავაკეთებ ხა, მაგრამ მაინც დააკომენტარეთ, გასტრიმე ქართულად ან ინგლისურად, #გასტრიმე. აი იქნება და მოდი, ოპა, ესეც unboxing-ი არა, აქ არაფერი აღარ არის, ვსო, შევხედოთ. სხვათა შორის დიდი გამოცდილება არ მაქვს unboxing-ებთან დაკავშირებით, აქ რა ხდება. ეს ინსტრუქცია, რომელიც არავის არ ჭირდება. პრემიუმ რაღაცა მოიც. ეს თქვენ არ უნდა ნახოთ. იმიტომ რომ რაღაცა პრემიუმის ლიცენზიის ის არის და მოკლედ აი ეს არის კამერა. ნახეთ ბიჭო, როგორი კამერა არის. ხომ გპირდებოდით რომ ვიყიდი და თქვენთვის გავსტრიმოვდი ამით. სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანია სტრიმერებისთვის და ზოგადად იუთუბერებისთვის კამერა. ისევე როგორც მიკროფონის გარეშე ფაქტიურად YouTube-ი გააჩნია, ეხლა რა კონტენტს აკეთებთ, მაგრამ ძალიან სუსტი YouTube ჩენელი გექნებათ და აი მიკროფონი და კამერა არის ძალიან მაგარი. აქ პარკები აყრია. ავაძროთ. მაგარია, ძალიან მაგარია. აი ეს რა არის? რებია, ბიჭო. და აქ პარკი აყრია, არ ვიცით, აბა ეს რა, ესეც მოვაძროთ. და აქ არის მე მგონი ქვევიდან უბრალოდ დამჭერი, რომელიც არ გვაქვს. ეს არის ძალიან კარგი და გრძელი შნური, ნახეთ. აი ამ სიგრძე შნური არის, საკმაოდ გრძელი ხელები მაქვს. და ეს როგორ ყენდება, არ ვიცი, ვაფშე ეს როგორ მოვაძროთ. ძალიან საინტერესოა.
ძალიან საინტერესოა მეგობრებო. და ესეც ჩვენი ახალი კამერა, რომელსაც ფეხის გამოსაშვები არა, რაღაცები არა აქვს. Oh my god, ნახე. არის მოძრაობს, ყენდება. აქედან თუ ეშლება, არ გავტეხოთ რამე. რაღაცეები. ოპა, ესეც გავაცალეთ. სპარკების გაცლა მაგარია. აი ძმაო, გამოვიდა შესანიშნავად. და ესე იგი, მე მგონი რაღაცაზე ეს ყენდება, აი ესეთ დაყენდება ჯიგრულად და იმენა დაფიქსირდება, მოდი აბა აქ ვცადოთ. კომპიუტერზე როგორ ყენდება ჯერ კარგად არ ვიცი, მაგრამ რაღაც ესეთი დაყენება ვცადე, არ ვიცი როგორ იქნება, აი კარგად შევხედავ უკნიდან და მერე ვნახოთ. კი, მოკლედ ნახე რომ ზუსტად მასე იდება უბრალოდ, ძალიან მარტივად. და ეხა მოდი შევხედოთ, ვაფშე მუშაობს თუ არა და რაიმეს იძლევა თუ არა. მე ეხა ვიღებ Samsung S7 Edge-ი ვიდეოთი, ჩემი ვიდეოთი კი არა, ტელეფონით, ჩემი ტელეფონი რომელიც არის. ხო, რა თქმა უნდა, აი ესეთი შესაერთებელი აქვს, ანუ USB ჩვეულებრივი და შევხედოთ მოდი როგორ მუშაობს. ხო, მოდი დაგანახებთ ეხა ჩემ დესკტოპს. მე მგონი დავაყენე მეგობრებო და მე მგონი მუშაობს და ძალიან კარგადაც მუშაობს. განახებთ აუცილებლად და დაგიბრუნდებით უშუალოდ OBS-ის setup-იდან. მორჩა მეგობრებო, დავაყენე, ძალიან მაგარი კამერა არის, ძალიან მაგრად, მოკლედ ყველას გირჩევთ აუცილებლად აღწერაში იქნება ამის ლინკი. ესე უბრალოდ ჩავსვი ოთახში, ნუ უკვე საღამო არის და ფანჯრიდან კარგად აღარ შემოდის სინათლე. იმედია, ნუ აქ მაღლა დავაყენე, გასასწორებელი არის კამერის ხარისხს რაც შეეხება არის ძალიან კარგი. და ეხლა განახებთ რეები შეუძლია, ანუ background replacement-ი, მოკლედ უკან ფონს რო შლის და ავტომატურად green screen-ის გარეშე, ნუ green screen-ზე კიდე ხო საერთოდ ძალიან მაგრად გააკეთებს და მაგასაც ვიშოვი აუცილებლად. მოდი ეხლა აქ ძალიან მარტივად მე OBS-ით ვაკეთებ და რაღაც თავისი პროგრამაა რომლითაც წესით ეხლა უკვე უნდა გამოვჩდე, ოპა მოიცა, დავაპატარავოთ. აი ძმაო. ოპა, ჯიგარია. Всё, ნახეთ. ნუ შეგვიძლია ვაფშე ამოჭრას, შეხედეთ რა ძალიან კარგი არის, კარგი ხარისხი არის. ცოტა გავდიდდე. ნუ ძალიან კაი არის. და რა თქმა უნდა green screen-ი, რომლის გარეშეც აქ ეხა ოფციები არის დასაყენებელი. ყველაფერს ის უნდა რა ქვია, გაკეთება უნდა და გასწორება უნდა, უკანა ფონი კარგად არ იჭრება ჯერჯერობით, იმიტომ რომ გასაკეთებელი მაქვს, ნუ აქ ფილტრები შეგვიძლია, უბრალოდ background-ი ოდნავ დაბუნტდეს, კარგად არ ჩანდეს, ესე ჩაბნელდეს, თეთრი იყოს, წითელი, მოკლედ ასე შემდეგ, ეს რაღაცა თავის პროგრამა აქვს, Chromocam-ი ქვია და ნუ რა ვიცი, ძალიან მაგარი არის, ძალიან მომწონს. ვიდეოებს გადავიღებ ხოლმე ამის შემდეგ ამით, იმედია მოგეწონებათ, იმედია დაალაიქებთ ჩემ ვიდეოებს და გამოიწერთ შევახს რა თქმა უნდა. მოკლედ ყველას გირჩევთ ამ კამერას, შეგიძლიათ უბრალოდ ლინკზე გადახვიდეთ და შეხედოთ როგორი არის და გამოიწეროთ რა თქმა უნდა, თუ რაიმე კითხვა დაგჭირდებათ, დაგესმევათ, ანუ თუ რაიმე კითხვა გექნებათ, აუცილებლად მომწერეთ და აუცილებლად გიპასუხებთ G2G-ს Facebook page-ზე. და ნუ ამის პარამეტრებს კარგად დავადგენ, როგორ უნდა საიდან კეთდება და აუცილებლად სტრიმებზე კარგი ხარისხი გვექნება აუცილებლად. მადლობა მეგობრებო, რომ იყავით ჩემთან ერთად და მომავალ შეხვედრამდე. მოკლედ მეგობრებო, აი ჩემი კამერის ქვემოდან წერია ჩემი Facebook-ის ლინკი, ანუ G2G YouTube-ის Facebook-ის page-ის ლინკი, სადაც ყველა წერილს პასუხობ.
ასევე Twitter-ი, სადაც შეგიძლიათ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, ასევე Discord-ის გრუპის მისამართი, ანუ ჯგუფის მისამართი და საიტი, სადაც თქვენ ნახავთ არა მარტო ამ კამერის ლინკს, არამედ სხვაებს, მაგალითად, ჩემი ვიდეო კარტა, ჩემი პროცესორი, ოპერატიულები, ყველაფერი, რაც ნაწილები მაქვს, მოკლედ ყველაფერი შეგიძლიათ იხილოთ ამ საიტზე და ნუ რა ვიცი, იმედია მოგეწონათ ეს ვიდეო, დააჭირეთ ლაიკის ღილაკს და გამოიწერეთ ჩემი არხი. მომავალ შეხვედრამდე.